ეს გახლავთ ქალბატონ თამარ ტაბუცაძე. ქალბატონ თამარს რომ ერთქვა, ვერც კი დაუჯერებს, რომ ის უკვე 87 წლის არის. ქალბატონ თამარ, ახლა ესეთი ლამაზი ხართ, ალბათ ახალგაზრდობაში ბევრი მთხოვნელი გეყალებოდა. გამათხოვნება ჩემ 16 წელს არ ვიყავი კიდე. მომიყვანეს ღარიბ ოჯახში. იმდენი ვიწვალებ ნენა ჩემ ქმერმა, რომ შევთენით თბილისში ოჯახი. Не реакцировали, да папа рассахал, когда хиса. Там и нишна кормеуна без персия. Каги мальчо шуйло, каги. Каги шуйло, я? Кейц, чем шуйло. Диди оджа, ап? Ап, ури шуйли, мапс, кармаши. Катхойли ри гого, им гого, скиде катхойли хал шуйли. Саги ткан, я хав, мой сайт шуйлта шуйл. Шуйлта шуйл, керем бетса, не отхет кмас. საერთოდ არ ეთქვა ქალბატონ თამარს, არაჩვეულებრივად გამოვიდა ეს სამთავრო ჯანსა სახლში ამდიე სახლისობ კიდეც არა თუ დაში და მოხმარება ჩემსაც მოეხმარები თუ არა მე აი ქალბატონ თამარ აი მახსოვრობა როგორი გაქვს პაპარა ვიყავი როგორი ვთქვა ღორებს უდექი ცხრებს უდექი მინდორში და წევიღები ბოთლით შრაც რძეს ვინმა მცემდა არ მომცემდა რძეს თანამდებოდა წამოვიდოდი სახლში თუ ეფრე მოვიდოდე გამლახანდა დედა ჩემ ასე მოიყვანე ღია თრეულა ასე ქონა ვთ ძალიან ბევრამეს მოესწარით საბავში მე დაცა ქალი დათვა თხილზე წავიდა ქალი ხეში და ნახა დათმა ვერ დათმა წამოიყვანე ეს ქალი ერთი კვირა ყავდა ეცებენ ამ ქალს ვერ ნახეს არაფერი არ დაუშავებ არაფერი ჩოურა ქვა შესა